ძვირფასებო მოგესალმებით ყველას, გამჩენის დახმარებით რამდენიმე დღეში შემოგბრძანდება ხანუქის დღესასწაული. ვნახოთ რა ვიცით ამის შესახებ. გვასწავლიან ჩვენი ბრძენები, ებრაელი ბრძენები, რომ ვანთობთ სანთელს, უნდა ვთქვათ ბარუხათა აშემ და ბოლოში უნდა ვთქვათ ლეადლიკ ნერ ხანუქა. არ შეიძლება რომ ვთქვათ ლეადლიკ ნერ შელ ხანუქა. რატომ? იმიტომ რომ ეს წინადადება უნდა შედგებოდეს 13 სიტყვისგან და არა 14-ისგან. გარდა ამისა, ლეადლიკ ნერ ხანუქა ამ სამი სიტყვის პირველი ასოები აკეთებს გამჩენის წმინდა სახელს და როდესაც შელს ამატებ, უკვე ეს აღარ გამოდის. ჩვენ კი უნდა გავაკეთოთ კავანა ამ სამასოზე და უყუროთ სანთლებიდან გამოსულ ოქროსფერ სინათლეს. კარგია თუ იმ დღეს ხანუქის დღეებში სანთლის ანთობამდე გავცემთ 88 მონეტას. თალმით ხახამებზე, რატომ მაინც და მაინც 88 მონეტა? ეს 300, რომელიც ვახსენეთ გამჩენის სახელისა, აკეთებს გემატრიაში სწორედ 88-ს. ჩვენმა ბრძენებმა იცოდნენ სხვადასხვა საიდუმლოებები. როდესაც უყურებდნენ ხანუქის სანთელს, იცოდნენ თუ რა აქვთ გამოსასწორებელი. ჩვენ ბევრი არაფერი არ ვიცით, მაგრამ შეგვაძლებინოს გამჩენმა. არ დაგავიწყდეთ, რომ კარგია, როცა ანთობთ ხანუქის სანთლებს, 9 საათი მაინც უყუროთ. და კარგია, როდესაც ვანთობთ ზეთზე, ზეითუნის ზეთზე, ვინაიდან ზეითუნის ზეთშიც თავისი საიდუმლოებებია. თუ ანთობთ ჩვეულებრივ სანთლებს და არა ზეითუნის ზეთს, მაშინ ზევიდან დააწვეთეთ რამდენიმე წვეთი ზეითუნის ზეთი და აანთეთ, რადგან პირველ რიგში ინთობა ფითილი და ჩაგვეთვლება, რომ ავანთეთ ზეითუნის ზეთზე. ნერ ეს არის რა შეტევოთ, ნეფეშ, ნეშამა და რუახ. ამიტომ სანთლის ტყუილა ანთობა არ შეიძლება. დაკავშირებულია მთლიანად ნეშამასთან. ბერძნებს სწორედ ეს უნდოდათ სხვა ერებს, რომ ებრაელებისთვის ნეშამა მოეპარათ, მაგრამ ვინაიდან რწმენა არა აქვთ, ნეშამას რაში გამოიყენებენ. გამჩენმა შეგვაძლებინოს გავაკეთოთ ყველაფერი ისე, როგორც მას უნდა. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეოროლი, ძალიან გთხოვთ ყველას გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. დაალაიკეთ ჩვენი ვიდეოროლები და გააზიარეთ სხვა ებრაელებშიც. ხანუქასთან დაკავშირებული სხვა საიდუმლოებები გვაქვს ვიდეოებში, რომელიც უკვე ჩასმულია ჩვენს არხზე, შეგიძლიათ მოიძიოთ და მოусმინოთ. დამერწმუნეთ ძალიან ბევრ სხვა საინტერესო ისტორიებსაც მოისმენთ. აბა კარგად, მიყვარხართ ყველა.